Global Talent Competitiveness ინდექსის მიხედვით, რომელიც ქვეყნებს ტალანტების მოზიდვის შესაძლებლობებით აფასებს, პირველ ადგილს კვლავ შვეიცარია იკავებს. ქვეყანა უკვე 10 წლეულია საუკეთესო ადამიანური კაპიტალის მოზიდვაში ლიდერის პოზიციას ართმობს. ტალანტებს შვეიცარიაში ყველაზე მეტად სოციალური დაცვის მაღალი დონე და ბუნებრივი გარემო იზიდავს. მოხსენების თანახმად, რომელსაც ყოველწლიურად ბიზნეს სკოლა Insead-ი აქვეყნებს, მომდევნო 10 წლეულის განმავლობაში ქვეყნების შეფასებისას ცხოვრების ხარისხი და მდგრადობა ერთ-ერთი მთავარი კრიტერიუმი იქნება. იმ ქვეყნების რეიტინგში, რომლებიც მსოფლიოს საუკეთესო ტალანტებს იზიდავს მეორე და მესამე პოზიციებს, სინგაპური და ამერიკის შეერთებული შტატები იკავებს. სინგაპური ინოვაციური ეკონომიკისა და უმაღლესი განათლების მქონე სამუშაო ძალის დამსახურებით ლიდერობს, რაც შეეხება ამერიკის შეერთებულ შტატებს. მან მოწინავე პოზიცია მსოფლიო დონის უნივერსიტეტებითა და ბიზნეს სკოლებით დაიკავა. ათეულში დარჩენილი პოზიციები კი ძირითადად ევროკავშირის ქვეყნებზე ნაწილდება. მეოთხე ადგილზე ხვდება დანია, მეხუთეზე ნიდერლანდები, მეექვსე, მეშვიდე და მერვე პოზიციები ფინეთს, ნორვეგიასა და ავსტრალიას შორის ნაწილდება. მეცხრე ადგილს შვედეთი იკავებს, ხოლო მეათე ქვეყანა, რომელიც მსოფლიოში საუკეთესო ტალანტებს იზიდავს, დიდი ბრიტანეთია. აღსანიშნავია, რომ დიდი ბრიტანეთი ზოგადი ცოდნის, უნარებისა და ტალანტების რაოდენობის ზრდის კრიტერიუმებში დომინირებს, პროფესიულ და ტექნიკურ ნაწილში მიღებული დაბალი შეფასებების მიუხედავად. ბრიქსის ქვეყნებს შორის კი, რომელშიც ბრაზილია, რუსეთი, ინდოეთი, ჩინეთი და სამხრეთ აფრიკა ერთიანდება, პირველ ადგილს ჩინეთი იკავებს. თუმცა ქვეყანა ტალანტების მოზიდვის შესაძლებლობების სიაში მე-40 პოზიციაზე ხვდება. ინდოეთი ბოლო სამი წლის განმავლობაში უკანიხებს და ამჟამად 103 ადგილზეა. ანგარიშის ავტორების მიხედვით, ბიზნესის განწყობის გაუარესებამ ქვეყნის მიმზიდველობის შემცირება განაპირობა. მოხსენებაში აღნიშნულია, რომ ტალანტების მოზიდვაში ქვეყნებს შორის კონკურენცია მომდევნო 10 წლის განმავლობაში შესაძლოა კიდევ უფრო გამძაფრდეს. ამის მიზეზად კი ვაჭრობაში, ინვესტირებასა და გეოპოლიტიკაში მზარდი გაურკვევლობა სახელდება. გარდა ამისა, სპეციალისტების მოსაზრებით, ეს ტენდენცია ხელოვნურმა ინტელექტმა შესაძლოა კიდევ უფრო გააძლიეროს, რადგან არაკვალიფიციურ ან დაბალკვალიფიციურ მუშახელს დამატებითი ზეწოლა დაეკისრება. ამის პარალელურად კი უფრო მაღალი უნარების მქონე სამუშაო ძალა, რომლებსაც ალგორითმებისა და სპეციალიზებული აღჭურვილობის მართვის უნარები აქვთ, გაცილებით ძლიერი კონკურენციის პირობებში არიან.